უყურებთ გადაცემას, ეს ქვეყანა შენია, მე თამარ კიკნაძე ვარ, საღამო მშვიდობისა. გადაცემების ციკლ სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად გთავაზობთ. იგი ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. დღეს გადაცემის ნაწილში მინდაც ესაუბროთ პროექტზე, რომელსაც ამერიკული კუთხე ახორციელებს ბათუმში. იგი გულისხმობს ახალგაზრდების ისეთი იდეების დაფინანსებას, რომლებითაც ხელი ადგილობრივი თემის განვითარებას უნდა შეეწყოს. საგრანტო კონკურსი ამერიკის საელჩომ გამოაცხადა, საუბარს მამუკა საფარიძესთან ერთად გავაგრძელებ, რომელიც ბათუმის ამერიკული კუთხის პროგრამების კოორდინატორია. საღამშვიდობისა. მადლობა. მადლობა სტუმრობისთვის, იმისთვის, რომ გვითმობთ დროს. Da, ძალიან საინტერესოა და ორიგინალური პროექტია, საპილოტია, მე მგონი წელს პირველად ახორციელებს ამერიკული კუთხე ამ ფორმით, ამ კონკურსს, თუ მანამდეც გქონდათ პრინციპში, ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ გაგვიგი ამ პროექტის შესახებ. Da, როგორია კრიტერიუმები, მოკლედ აქედან დავიწყოთ. კი ბატონო, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის და კარგია რომ დღეს უკვე თქვენი ერთ-ერთიც გვეძლევა საშუალება ამ ჩვენი საგრანტო პროგრამის შესახებ მივაწოდოთ ინფორმაცია ყველა დაინტერესებულ პირს. პატარა შესწორება რომ შევიტანოთ, წელს უკვე მეორე ჯერია, რაც მსგავსი საგრანტო კონკურსი ხორციელდება აჭარის რეგიონში. ბათუმის ამერიკული კუთხე გახლავთ კოორდინატორი, ასე ვთქვათ, მაორგანიზებელი რგოლი, რომელიც ამერიკის საელჩოს ახალგაზრდული გრანტის თემის ელჩების პროგრამას კურირებს. საგრანტო პროგრამა თემის ელჩები თავად უკვე გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ველით იდეებს იმგვარი საგრანტო კონკურსისთვის, რაც ამ იდეების შინაარსი უნდა მოხმაროდეს ადგილობრივი თემის განვითარებას. რატომ არის ეს ახალგაზრდული? იმიტომ რომ ეს გულისხმობს ამიზნე აუდიტორიას 17-დან 25 წლამდე. სხვაგვარად რომ განუმარტო ჩვენს ტელემაყურებლებს, ახალგაზრდები, რომლებიც ცხოვრობენ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მასშტაბით, მათ შეუძლიათ შექმნან ახალგაზრდული გუნდი, რომელშიც გუნდის წევრთა მინიმალური რაოდენობა უნდა იყოს 3 და მაქსიმუმ 6. 17-დან 25 წლამდე ახალგაზრდები, რომლებსაც შეუძლიათ დარეგისტრირდნენ როგორც უკვე შექმნილი საინიციატივო გუნდი. საგრანტო კონკურსი გულისხმობს იდეის დაფინანსებას მაქსიმუმ 12000 ლარის ოდენობით. არის ბუნებრივია კონკრეტული თემატიკები, რომელ ჩარჩოში უნდა ჯდებოდეს გუნდის მიერ შემოტანილი განცხადება. ეს თემატიკები უკვე მოცემულია სარეგისტრაციო ფორმაში და ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია სარეგისტრაციო ფორმა იხილოს ბათუმის ამერიკული კუთხის კუთხეზე. ხო, გაგრძელებ საუბარს. როგორ უზრუნველყოფთ იმას, რომ მაღალმთიან აჭარას ჰქონდეს ამის შესახებ ინფორმაცია, მისთვის შეხვედრები არსებს, ატარებთ, გასულთის ხდომები გაქვთ თუ მაგალითად მთაში, იგივე ხულოში, შუახევში, როგორ აწვდით ამ პროექტის და პროგრამის შესახებ? ერთ ასეთ ამაზე ძალიან კარგი პასუხის გაცემა შემიძლია, იმიტომ რომ პირველ ჯერს 2020 წლის დასაწყისში როცა პროგრამა განხორციელდა, გამარჯვებული გუნდი ხულოვანი ახალგაზრდები, ხულოვანი მასწავლებლები აღმოჩნდნენ. მაშინ მქონდა საშუალება, რომ გასულთი შეხვედრები, საინფორმაციო შეხვედრები მუნიციპალიტეტში ჩაგვეტარებინა და გასული წლის დეკემბერში სამისოთ სტუმრობდით ხულო საჯარო ბიბლიოთეკას. წელს ეხა ყველა მიწა შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, ხოლო შეგვიძლია შემოვიფარგლოთ სოციალურ ქსელში პროგრამის რეკლამირებით, ან ამგვარად მასმედიის საშუალებებში სტუმრობით და ამგვარად ინფორმაციის მიწოდებით. გასული წლის მაგალითი უკვე გვიჩვენებს, რომ ინფორმაცია პროექტის შესახებ ზოგადად რეგიონში ახალგაზრდებს აქვთ. ხულოელი გამარჯვებული გუნდის მაგალითი, რომლებმაც ერთი წლის განმავლობაში ძალიან აქტიურად იმუშავეს პანდემიის მიუხედავად ციფრულ რეჟიმში და მაინც განახორციელეს ის პროექტები, რაც საგრანტო დათქმის შედეგად მათ უნდა შეესრულებინათ. ეს შედეგი წლის შემდეგ გვიჩვენებს, რომ შეიძლება კიდევ ქონდეს მოლოდინი, რომ აღმთენეთიდან შემოვიდეს განაცხადები. საინტერესოა, რა ტიპის განაცხადი იყო? იმიტომ რომ ძალიან ბევრი აქტუალური თემა ბათუმში, მაგრამ განსაკუთრებით მაღმთიანად ჭარაში და თან ცოტა სპეციფიურიც და რა ტიპის იდეები ჰქონდათ ხოლმე ახალგაზრდებს ადგილობრივი თემების გაძლიერებისთვის? გასული გამარჯვებული გუნდის იდეა გულისხმობდა ხოლოში არაფორმალური საგანმანათლებლო სივრცის შექმნას. ახალგაზრდები გვეუბნებოდნენ, რომ მაღალმთიან მუნიციპალიტეტში არ იყო იმგვარი ახალგაზრდული სივრცეები, როგორც შეიძლება ამერიკული კუთხე ბათუმში. და ეს ამიტომ ძალიან მოვიხიბლეთ, ახალგაზრდებმა ჩვენთან პარალელურად თანამშრომლობითი ურთიერთობები დაამყარეს ხულო საჯარო ბიბლიოთეკასთან და ახალი
საგანმანათლებლო პლატფორმა, ხულოს ახალგაზრდული პლატფორმა დაარსეს ხულოს საჯარო ბიბლიოთეკაში და წლის განმავლობაში მათ იმუშავეს ისეთ მნიშვნელოვან თემებზე, როგორიც იყო მედია ციგნიერება, გოგონათა რეპროდუქციული უფლებები, ადამიანის უფლებები, ჯანსაღი ცხოვრების წესი, რელიგიური ტოლერანტობა თუ სხვა. ყველა ის პროექტი, რომლის უპირველესი მიზანიც იყო მათი და თავიანთი თანატოლების მუნიციპალიტეტში მცხოვრები თანატოლების აქტიურ სამოქალაქო ლიდერებო ჩამოყალიბება. ხო, საინტერესო, როგორი იყო ჩართულობა ამ პროექტში, იმიტომ რომ ხო, თემები მათ შორის, ანუ რაც შენ ახლა ახსენე, ცოტა ისეთია, ანუ არაფორმალური განათლება ჭირს მაღალმთიან აჭარაში, ამისი გაგებაც მათ შორის მენტალობიდან გამომდინარე და არის საკითხები, რაზე საუბარსაც, ნუ არ ვიცი ახალგაზრდებში როგორ არის, მაგრამ მაინც გაურბიან თაში, ხო? ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩართულობა და დაინტერესება როგორ იყო და იმ დინამიკაში რამდენად გაიზარდა ამ ხნის განმავლობაში დაინტერესება ახალგაზრდებში? შედეგები და სურათი გვიჩვენებს, რომ თაში მცხოვრები ახალგაზრდები ძალიან პროგრესულები არიან და თუმცა შეიძლება უკეთრავად ეს წინასწარი წარმოდგენა გქონდეს, რომ არსებობს კონკრეტული თემატიკა, რომელიც შეიძლება სენსიტიურია და ახალგაზრდები ფრთხილობდნენ ამ თემებზე საუბრისას, თუმცა არა, ჩვენ ვნახეთ, რომ ახალგაზრდების მოთხოვნა იყო გვესაუბრა ისეთ სენსიტიურ თემებზე, თუნდაც როგორიც არის გენდერული თანასწორობა, უმცირესობების უფლებები, გოგონათა რეპროდუქციული უფლებები. ხო, მაგრამ ბოდიში მე გამახსენდა ხა შემთხვევა, გასულ წელს იყო, თუ არ ვცდები, სოფლის კრებები, რომელთა ჩატარების ვალდებულებაც აქვთ მუნიციპალიტეტებს მაგალითად, ესეთ ფოტო გავრცელდა გასულ წელს, სადაც მხოლოდ კაცები იყვნენ შეკრებილები ამ სოფლის კრებაზე და ხულოს უკვე ყოფილი მერი გამოდიოდა და ამბობდა, რომ თუ მოქმედი აღარ მახსოვს, გამოდიოდა და ამბობდა, რომ ქალს რა უნდა კრებაზე, ხო? როდესაც ასეთი მენტალობა არის, ასეთი შეხედულებები და მიდგომები არსებობს, ანუ აქედან გამომდინარე სვამ ამ შეკითხებს, რომ ეს რამდენად ცდილობენ ახალგაზრდები, რომ დაარღვიონ ესეთი მიდგომები, შეხედულებები და სტერეოტიპები. კონკრეტულ შემთხვევებში ვერაფერს მოგახსენებთ, თუმცა ცხადია ის, რომ ახალგაზრდები სხვაგვარად ფიქრობენ და კიდევ უფრო მეტიც, სტატისტიკას თუ გადავხედავთ, ნახავთ, რომ ერთი წლის განმავლობაში გოგონები გაცილებით უფრო აქტიურად იყვნენ ჩართულები ამ ვირტუალურ პროგრამებში, ვიდრე ბიჭები და გამარჯვებული გუნდშიც გოგონათა რაოდენობა, წევრთა რაოდენობა გაცილებით უფრო მეტი იყო ვიდრე ბიჭების. ერთი სიტყვით ხოლო ახალგაზრდებმა დაამტკიცეს, რომ ისინი მზად არიან ისეთი თემებზე სასაუბროთ, რაც უპირველესად თავიანთ წარმატებასაც შეუწყობს ხელს და ამასთანავე იზრუნებენ თანატოლების განვითარებაზეც. კარგი, და ბათუმში რომ გადმოვიდეთ, ძალიან ბევრი ისეთი აქტუალური თემაა ქალაქისთვის, იგივე ურბანული დაგეგმარება, გამწვანების პოლიტიკა, სატრანსპორტო რეგულირება, ან დოკუმენტები, მნიშვნელოვანი სახელმძღვანელო დოკუმენტები, რომლებიც ქალაქმა ვერა და ვერ შეიმუშავა. ამ დროს პარალელურად გვაქვს მაგალითად ის მერების შეთანხმების ფარგლებში, რომ მავნე ნივთიერებების გამოყოფა მიმდინარე წლის ბოლომდე 20%-ით უნდა შემცირებულიყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რამდენად ინტერესდებიან ახალგაზრდები ამ თემებით ქალაქში თუ რა არის მათი გადმოსახედიდან უფრო პრიორიტეტი, რა გამოიკვეთა? წელს ჯერ კიდევ ვიღებთ განცხადებებს, საგრანტო პროექტის სულის ესაა, რაც გამოცხადდა და 31 იანვრის ჩათვლით განცხადებები მიიღება, ამიტომ წლევანდელი იდეების შესახებ ჯერ მე ვფიქრობ ადრეა ვისაუბროთ და ვნახოთ თუ რა შინაარსის იდეები შემოვიდა. თუმცა გასულ წელს ჩვენ დავინახეთ, რომ ახალგაზრდების ინტერესები არის მრავალფეროვანი. ისინი დიახ ფიქრობენ იმ სოციალურ პრობლემებზე, რაც თემში ადგილობრივ საზოგადოებაში დგას, მათ მიერ შემოსული იდეები ასევე ეხებოდა იმ თემებს, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. ეს პროექტი ზუსტად ისეთი პროექტია, რომელიც ახალგაზრდებს აძლევს საშუალებას იფიქრონ არა მხოლოდ ახალგაზრდული პრობლემების მოგვარების შესახებ, არამედ დაფინანსებული იდეების მეშვეობით ხელი შეუწყონ საზოგადო ბრივი სოციალური პრობლემების მოგვარებასაც. თუმცა ამ საგრანტო პროექტს ერთი ასეთი თათქმა აქვს, შემოსული იდეები თავისი შინაარსით არ უნდა იყოს კომერციული. უფრო მარტივად რომ განმარტოთ, დაფინანსებული იდეა არ უნდა ემსახურებოდეს იდეის ავტორის ან მასთან აფილირებული რომელიმე კერძო ბიზნესის მოგებას. ეს თავად სახელწოდება საგრანტო პროგრამის თემის ელჩებით იმას გულისხმობს, რომ ისინი უნდა იყვნენ ახალგაზრდა ელჩები საკუთარ თემში მცხოვრები ადამიანების საჭიროებების და ეს ადამიანები შეიძლება სხვადასხვა ასაკობრივი სეგმენტის იყვნენ. ამიტომ თუ კი ახალგაზრდები ფიქრობენ, რომ მათ ძალუცთ აქვთ ამის ინიციატივა და უნარები, რომ თემში არსებული პრობლემები მოგვარდეს მათი ინიციატივით და ჩვენი დახმარებით, ჩვენ მხოლოდ გაგვიხარდება თუ კი ასეთი შინაარსის პროექტების შემოვა. კიდევ უფრო მეტიც, ეს პრიორიტეტული იქნება ჩვენთვისაც, ბუნებრივია. ხო, საინტერესოა, არ ვიცი, მივადევნებ თვალს აუცილებლად, იმიტომ რომ მართლა მაინტერესებს, რაზე აკეთებენ ახალგაზრდები აქცენტებს და რა როგორ წარმოუდგენიათ მათი ჩართულობი თემის გაძლიერება, თუმცა ის რაც უკვე რაზეც უკვე დადგა შედეგები, როგორ აფასებთ ამას, რამდენად გაძლიერდა და შემდგომ, ანუ შესაძლოა თქვენ გამოავლინეთ გამარჯვებული იდეა ჩათვალეთ, რომ ეს ძალიან კარგი იყო, მაგრამ მუნიციპალიტეტი
მუნიციპალიტეტების მხრიდან შემდგომ რამდენად არის მზაობა და დაინტერესება იმის, რომ გაითვალისწინონ ის გეგმები და პროექტები თუ შეხედულებები, რაც ახალგაზრდებს აქვთ და შემდგომ გადაიტანონ პრაქტიკაში უკვე და უზრუნველყონ ის, რითაც შემდგომ დიდი ღირებულება და წარმატება ასევე გამოვლინდა იმაში, რომ ახალგაზრდებთან შეხვედრები ჰქონდათ მაღალი რანგის ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დიპლომატებს და სულ ახლახანს ერთი კვირის წინ ასევე შეხვდით საფრანგეთის ელჩსაც ვირტუალურად, ბატონ დიეგო კოლას და ამ პროცესების ხელშეწყობაში ასევე აქტიური როლი უჭირავს ადგილობრივ მუნიციპალიტეტსაც და თვითმმართველობასაც, რისთვისაც ბუნებრივია ახალგაზრდები მარლიერები არიან და ეს ძალიან საუკეთესო პრაქტიკაა და ჩვენ მივესალმებით თუ სხვა მუნიციპალიტეტებიც ამ პრაქტიკას დანერგავენ და ანალოგიურად შეუწყობენ ახალგაზრდული საინიციატივო გუნდების იდეებს ხელს. ანუ შეზღუდული არ არის მამკა რაოდენობა, რამდენი განაცხადი შემოვა, იმიტომ რომ შესაძლოა ეხლა ხო. კი, ეხლა აი რომ ვისაუბროთ უშუალოდ წელს გამოცხადებული პროგრამის დეტალების შესახებ, მე მოდით აღიხსნით უბრალოდ როგორია ის შესაძლებელი ეტაპები. კი, იმიტომ რაღაცა ზღრული დაფინანსებაა, ხო? რაღაცა. როგორც აღნიშნეთ, საგრანტო პროექტი შეიძლება დაფინანსდეს მაქსიმუმ 12000 ლარით, მაქსიმუმ ამას ხას უცვამ სპეციალურად, იმიტომ რომ გულისხმობს, თუ კი პროექტი თავისი შინაარსით არაჭარბებს 12000 ლარს, ღირებულებას ის შეიძლება გაცილებით ნაკლები გრანტითაც დაფინანსდეს, მაგრამ მაქსიმალური ზღვა არის ახლავ 12000 ლარი. როგორც აღნიშნეთ, რეგისტრირდება 31 იანვრის ჩათვლით საინიციატივო გუნდი. აუცილებელია, რომ საგრანტო განცხადების შემომტანი გუნდის წევრები ცხოვრობდნენ აჭარაში, მათ სარეგისტრაციო ადგილი იყო აჭარის რომელიმე მუნიციპალიტეტი. საგრანტო განცხადის პირველივე ეტაპებზე გუნდი საუბრობს აპლიკაციო განცხადში, თუ რატომ მიიჩნევს მათ მიერ არჩეულ კონკრეტულ პრობლემას აქტუალურად საზოგადოებისთვის და ასევე რა რესურსები ჭირდება მას ამ პრობლემის მოგვარებისთვის. ან თუნდაც ახალი სერვისის შექმნისთვის, რომელსაც ის გულისხმობს, რომ ადგილობრივ თემს გამოადგება. იმავე სააპლიკაციო ფორმაში ან დეტალურად უნდა აღწეროს დაახლოებით როგორ წარმოუდგენია ამ პრობლემის მოგვარება ან ახალი სერვისის პროდუქტის შექმნა, რაც ადგილობრივ თემს გამოადგება. ეს პირველი ეტაპია, რაც საბოლოოდ შესარჩევ კომისიას ასე თქვას დაანახებს, რომ ეს ის გუნდი ახალგაზრდების, რომელსაც უკვე აქვს ერთსაბამისი ხედვა ჩამოყალიბებული და მზადარიან ჩაიბარონ პროექტის შემდგომი განხორციელების ეტაპი. პირველი შესარჩევი აპლიკაციების გადარჩევის ეტაპის შემდგომ ისინი გაივლიან გასაუბრებას საგრანტო პროგრამის კომისიასთან და გასაუბრების შედეგად კიდევ უფრო დავწმუნდებით, არის თუ არა ეს გუნდი იმგვარად შეკრული და იმ გამოცდილების მქონე ახალგაზრდებით გაერთიანებული, რომლებიც შეძლებენ ამ პროგრამის ჩაბარებას. მომდევნო ეტაპი გულისხმობს გუნდებთან ერთთვიანი ინტენსიური სასწავლო კურსის გავლას და რისთვის არის ეს საჭირო. ამერიკის საელჩოს ბუნებრივია საგრანტო განაცხადების თავისი სტანდარტი აქვს და იმისთვის, რომ საბოლოოდ საგრანტო განაცხადი კონკრეტული სახით წარსდგეს ამერიკის საელჩოს გრანტ ოფიცრების წინაშე, საჭირო ახალგაზრდებს ვასწავლოთ საგრანტო პროექტის წერის ტექნიკები. ეს იქნება ქართულ და ინგლისურ ენოვანი მოდული, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ენობრივი ბარიერი არავის არ შეექმნება, მიუხედავად იმისა, რა დონეზე ფლობს ის კონკრეტულ უცხოურ ენას. აი ამ ინტენსიური სასწავლო კურსის განმავლობაში ახალგაზრდებს ვასწავლით თუ როგორ იმუშაონ იმაზე, რომ განსაზღვრონ ზუსტი სამიზნე აუდიტორია პროექტისთვის, განსაზღვრონ პროექტის წარმატების შეფასების ტექნიკები, იმისთვის, რომ საბოლოოდ ზუსტად გაზომონ მიღებული შედეგები და ასევე შეადგინონ ბიუჯეტი კონკრეტული პროექტისთვის, რაც ბუნებრივია უნდა იყოს რელევანტური იმ მოთხოვნებისთვის, რასაც ისინი საგრანტო განაცხადში აქვეყნებენ. და ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, თითოეული პროექტის საჭიროება უნდა იყოს დადასტურებული წინასწარ ჩატარებული მოკვლევით, ისე რომ ახალგაზრდებს იმ ინტენსიური ერთვიანი სასწავლო კურსის ფარგლებში ასევე ამასაც ვასწავლით, თუ როგორ შეუძლიათ შეზღუდულ დროში, თუმცა მაინც რეპრეზენტატული კვლევის შედეგები მოგვაწოდონ იმგვარად, რომ დავინახოთ ეს ნამდვილად ის საჭიროებებია იმ საზოგადოებისთვის, რომელ შესახებაც ისინი საუბრობენ. აი ამ ერთვიანი ინტენსიური კურსის გავლის შემდეგ ეს კონკურსანტი გუნდები საბოლოოდ საკუთარი ფინალური საგრანტო განაცხადი წარსგებიან ამერიკის საელჩო საგრანტო ოფიცრების წინაშე და უკვე საგრანტო ოფიცრები, გრანტ ოფიცრები მიიღებენ გადაწყვეტილებას, თუ რომელი ერთი ან რამდენიმე გუნდი შეიძლება დაფინანსდეს საბოლოოდ.
Konda gazulce sasete şemtxovebits rom gazulces gaimarjo khulos ertma konkretulma gundma da dakcha sva sa konkurso gundebits, magram shven shesazeloba konda amerikuli kutkhishi da grantit da ukhmarebodit am gundebs ise rom matmieres namushevari da es ideebi rats amaze imushaves bunebrivia ise kars ar gavatanot da am akhalgazebsats ikneba am grantshi vera, magram amerikuli kutkhishi da grantis sasholebit miutset proyektebis ganxortselebis sasholeba. Amis praktika uke gvaqs da amito pirdebi akhalgazebs romlebits pirvel etapebs gadalakhaven interviu წარმატებით გაივლიან და საბოლოოდ ინტენსიური კურსის მონაწილეები იქნებიან, მათი იდეები უმეთვალყუროთ და უყურადღებოდ არ დარჩება ბუნებრივია. საინტერესოა, ვინ ავლენს საბოლოოდ გამარჯვებულებს? ანუ ეს არის რაღაც სპეციალური კომისია აქ ადგილობრივად თუ მაინც საელჩოს კონკურსია და საელჩო წყვეტს, ვინ დაფინანსდება, ვინ მიიღებს ამ 12000 ლარს და ვინ არა? საგრანტო პროექტს აქვს რამდენიმე ეტაპი და ბოლო ფინალურ ეტაპამდე გვაქვს მწვანე შუქის სემინარი, რაც გულისხმობს იმას, რომ მწვანე შუქის სემინარამდე კონკურსანტი გუნდების წევრები ბოლომდე მუშაობენ ამერიკული კუთხის სტაფთან, თანამშრომლებთან, კოორდინატორებთან. მწვანე შუქის სემინარამდე ამერიკული კუთხის კოორდინატორები წყვეტენ თუ რომელი საკონკურსო გუნდები მივლენ საბოლოოდ ფინალურ ეტაპზე საელჩოს გრანტ ოფიცრებთან. ხოლო ფინალურ გადაწყვეტილებას იღებს ამერიკის საელჩოს საზოგადოებრივ საქმეთა სექციის თანამშრომლები, ქართველი და ამერიკელი დიპლომატები ერთად და საბოლოოდ კონკურსარ გუნდებს მოუწევთ საკუთარი პროექტის საჭიროების და მიზნობრიობის დასაბუთება ქართველი და ამერიკელი კომისიის წევრების წინაშე. კი, და რამდენად არის შესაძლებელი, რომ ორივე წელს, მაგალითად, გასულ წელს გამარჯვებულმა გუნდმა წელსაც მოიპოვოს ეს ოპერატი, ანუ შესაძლებელია თუ არა ორჯერ ერთი და იგივე გუნდმა მიიღოს ამ კონკურსში მონაწილეობა? ერთი და იგივე გუნდი ორჯერ. ან განგრძობადი პროექტი იყოს და იმდენად კარგი იყოს, რომ დავშად წელსაც ან სამომავლოდაც. ამგვარად ხდება კიდეც. ერთი და იგივე გუნდი იმავე საგრანტო პროექტში მონაწილეობას ვერ მიიღებს, თუმცა გამარჯვებული გუნდის პროგრამის განხორციელება შეიძლება და ასეც ხდება ხულოში გამარჯვებული გუნდის მიერ ნამუშევარი პროექტი და შესრულებული პროექტი იმენად წარმატებული აღმოჩნდა, რომ მალე ხულოს ახალგაზრული პლატფორმა ამერიკული თაროს ეს ერთგვარი ბრენდია სტატუსსაც მიიღებს, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი აგრძელებენ ამერიკის საელჩოს ურთიერთობას და არ ამხოლოდ ამერიკის საელჩოსა, როგორც აღნიშნეთ, ისინი უკვე იწყებენ ურთიერთობას საფრანგეთის საელჩოსანაც, იმგვარად რომ ხულოში ჩვენს ახალგაზრდას მალე საერთაშორისო მეგობრები ეყოლებათ. ძალიან საინტერესოა და კარგია და არ ვიცი, მე ვუსურებ წარმატებებს. რამდენი განაცხადია ეხა ამ დროისთვის დარეგისტრირებული, ეს თქვენ შეგიძლიათ თქვით და 31 იანვრამდე, ხო, როგორც აღნიშნეთ? ამ დროისთვის არეგისტრაციო განაცხადების რიცხვის შესახებ ვერაფერს გეტყვით, იმიტომ რომ ბაზარი განახლებადი და ჩვენ დაახლოებით იანვრამდე ამ ბაზას არ ვაკონტროლებთ. ყველა დაინტერესებულ ახალგაზრდას მინდა ესეთ რჩევა მივცე, იმიტომ რომ საბოლოოდ ეს განაცხადები ჩვენთან შემოდის და ჩვენ უნდა შევაფასოთ. არიჩქარონ, კარგად მოიფიქრონ და რასავარი არ შეავსონ ზერალო, ზერელეთ საგრანტო პროგრამა გაცილებთ უფრო მეტ პასუხისგებლობას მოითხოვს, ვიდრე ნებისმიერ სხვა ინგლისურენოვან კლუბში მონაწილეობა. კარგად დაფიქრდნენ თუ ვისთან ერთად სურთ საგრანტო განაცხადის შემოტანა და ზუსტად რა მიზნისთვის სურთ საგრანტო განაცხადის შექმნა. ერთხელ გამოგზავნილი განაცხადის შესწორების საშუალება მათ უკვე აღარ ექნებათ, ამიტომ 31 იანვრამდე გაეცნონ წინასწარ სარეგისტრაციო ფორმას ჩვენს Facebook გვერდზე და იმუშაონ თავიანთ მეგობრებთან ერთად. აუცილებლად გუნდი უნდა იყოს, მამუკა, ანუ არ შეიძლება რომ კონკრეტული ადამიანის წინადადება და ინიციატივა იყოს და შესაძლოა იმდენად კარგი, რომ მან თავად უზრუნველყოს იგივე ამ თემის გაძლიერება, კონდეს ისეთი პროექტი წარმოდგენილი, რომ მარტოც შეეცლოს თავი. ეს საგრანტო პროექტი გულისხმობს გუნდური იდეის დაფინანსებას, თუმცა თუ კი ახალგაზრდები, რომლებიც დღეს გვისმენენ, აქვთ ისეთი იდეები, რომელსაც ესენი ფიქრობენ, რომ შესაბამისობაში ამერიკულ კუთხეს და ამერიკის საელჩო სტრატეგიულ მიზნებთან, ჩვენ ყოველთვის ღია ვართ იმისთვის, რომ მოვისმინოთ მათი იდეები და თუ ამის საშუალება გვექნება, ფინანსური კონტრიბუციაც გავწიოთ მსგავსი იდეების შესრულებისთვის. კეთილი და როდის ვეხილავთ საბოლოო შედეგს, ვინ იქნება მიმდინარე კონკურსის გამარჯვებული? მიმდინარე კონკურსის ერთი ან რამდენიმე გამარჯვებული გუნდი, პირველი ეტაპის გამარჯვებულები, მეორე ეტაპზე გადასული გუნდები გვეცოდინება დაახლოებით თებერვლის შუა რიცხვებში, 31 იანვარს სრულდება სარეგისტრაციო განცხადების მიღება და თებერვლის პირველივე რიცხვებიდან დავიწყებთ უკვე ინტერვიუებს შემოსული განცხადების გუნდების ავტორებთან. და საბოლოოდ ისინი წარსგებიან ამერიკის საელჩოს წინაშე დაახლოებით მარტის საწყის რიცხვებში. საბოლოოდ პროექტის განხორციელების ვადა მათ ექნებათ 21 წლის განმავლობაში, ისე რომ მათ მიერ მოფიქრებული პროექტი საჭარის მასშტაბით უნდა განხორციელდეს და მათ მიერ მოფიქრებული პროექტი ამ კონკრეტულ ვადებში უნდა ჩაჭდეს. და საბოლოოდ ალბათ ანგარიშიც რეზულტატებით რა შედეგს მოიტანს მათ მიერ განხორციელებული თუ მოგებული პროექტი. ანგარიშგება შედეგების პრეზენტაციას თუ სხვა ძალიან მნიშვნელოვან პრაქტიკულ უნარებს მათ ჩვენ იმ ინტენსიური კურსის ფარგლებში შევასწავლით. ძალიან კარგი, მადლობა, წარმატებებს გისურვებთ მამუკა და იმედი მაქვს, რომ ხო რაღაცა თქვენ წვლილს შეიტანთ და ახალგაზრდები შეძლებენ უფრო მეტად ისწავლონ
თანამშრომლობა თვითმართველობებთან, გაიზიარონ მეტი სამოქალაქო პასუხისმგებლობები და რასაც ქვია ჩართულობა ადგილობრივ დონეზე გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ადრე თუ გვიან ეს იმაზე მეტად იქნება უზრუნველყოფილი, ვიდრე არის, რომ ამგვარად დაეხმაროთ ახალგაზრდებს, გაიზიარონ საკუთარი ძალის პასუხისმგებლობა, როცა საქმე ეხება ადგილობრივი თემის განვითარებას სხვადასხვა მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ და წარმატებებს უსურვებ ყველა იმ კონკურსანტს, რომელსაც ამ გრანტზე აქვს განაცხადი შეტანილი. რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს, კიდევ ერთ მნიშვნელოვან პროექტს ახორციელებს ბათუმის ამერიკული კუთხე და უკვე სხვა სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ.